მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ საქართველოში დაბრუნებული მიგრანტების შესახებ ვისაუბრებთ და ვეცდებით გავარკვიოთ, თუ რა კეთდება რეგიონში მათ დასახმარებლად. საქართველოში დაბრუნებულ მიგრანტთა სარეინტეგრაციო დახმარების პროგრამას ლტოლვილთა და განსახლების ფინანსური მხარდაჭერით სამცხე-ჯავახეთსა და ქვემო ქართლში ასოციაცია ტოლერანტი ახორციელებს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი აღნიშნული პროგრამის კოორდინატორი და ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ცირამ ესხიშვილია. მოგესალმებით, ქალბატონო ცირამ. მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. როგორც ვიცით, პროგრამის განხორციელება 2016 წლის ივნისში დაიწყო და ყავთ ამ დროისთვის 54 ბენეფიციარი. აქედან დაახლოებით 20 სამცხე-ჯავახეთშია. მაგრამ როგორც ვიცით, ყველა მიგრანტი პროგრამაში ვერ ხვდება. მოდი დაგვიხსენით, რის მიხედვით ირიცხებიან მიგრანტები პროგრამაში. მოგესალმებით, მე უბრალოდ პატარა შესავალი მინდა გავაკეთო, რომ 2015 წლიდან უკვე საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლთა სამინისტრომ დამოუკიდებლად დაიწყო საქართველოში დაბრუნებულ მიგრანტთა სარეინტეგრაციო პროგრამა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ უკვე სახელმწიფომ, თუ შეიძლება ასე ვთქვას, აიღო თავის ფრთის ქვეშ მიგრანტები, რომლებიც წლების განმავლობაში გადახვეწილი იყვნენ უცხოეთში და ისიც მისასალმებელია, რომ მათთან ერთად არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორც შუამავალი ორგანიზაციები, ახორციელებენ ამ მიგრანტების სარეინტეგრაციო პროგრამას. გრანტებს გასცემს, დიახ, და უკვე წელს უკვე მთელი საქართველოს ყველა რეგიონი მოიცვა, ნაწილ-ნაწილ ხდებოდა ამ საქმიანობების განხორციელება და ჩვენ ძალიან გვეხარია, რომ ჯერ ერთი რომ თანამშრომლობთ სამინისტროსთან, იმიტომ რომ ძალიან კონსტრუქციული თანამშრომლობა შედგა ერთი და მეორე ძალიან კარგი პრეცედენტია, როდესაც არასამთავრობო სექტორი თანამშრომლობს სახელმწიფო დაწესებულებებთან და სამინისტროსთან მათ შორის. და მეორე, მე ახლა მიგრანტებს, რადგან ჩვენ ვფარავთ. ის მიხედვით ირჩევა მიგრანტები, რომ ამას აქვს თავისი კრიტერიუმები, რომლებიც რა თქმა უნდა ჩვენ მოგში გადმოგვეცა შემუშავებული სამოქმედო გეგმის მიხედვით, რა კრიტერიუმშიც არის ძირითადად, რომ მიგრანტი აუცილებლად უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე პირველ რიგში, მეორე ის, რომ ერთ წელიწადზე მეტ ხანს უნდა ცხოვრობდეს ნებისმიერ ქვეყანაში, სადაც არალეგალური იქნება ეგ აუცილებლად, იმიტომ თუ მას აქვს მუშაობის უფლება, სწავლის უფლება და ასე შემდეგ, ცხოვრების უფლება, ის რა თქმა უნდა არ ითვლება ჩვენ ბენეფიციარად. და ამავე დროს უნდა იყოს დაბრუნებული ერთი წლის განმავლობაში, ანუ თუ იმ ერთ წელს მომართვიდან ერთი წლის განმავლობაში, ანუ რა ერთი დღეც რომ გადაცელს იმ ერთ წელს უკვე აღარ ითვლება. ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნებოდა, ახლა ყველას დახმარება რომ შეძლებოდა პროგრამას, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი არის მიგრანტები, არიან რომ 2, 3 და 5 წლის წინ არიან ჩამოსულები. პროგრამა ყველას არ ითვალისწინებს. პროგრამა ითვალისწინებს ქალბატონო ცირა სამედიცინო დახმარებას, ასევე ითვალისწინებს ფსიქოლოგიურ დახმარებას, ბიზნესის თვალსაზრისით ხელშეწყობას, დასაქმებისთვის მათ რეგისტრაციას შესაბამის ბაზაში. თუმცა ვიდრე აი ამ კონკრეტული მიმართულებების შესახებ ცალცალკე კითხავდეთ, მინდა გკითხოთ, რის მიხედვით, რამდენად ყოფნით მოკლედ ბიუჯეტით გათვალისწინებული პროგრამის ბიუჯეტით გათვალისწინებული თანხა მიგრანტების საჭიროებებს? აი ზოგადად რო ვიპასუხოთ და შემდეგ უკვე. დიახ, იცით რა არის, თუ თვითონ მიგრანტი არის მოტივირებული და იცის უკვე მან რა საქმე უნდა დაიწყოს, აქ არ არის ლაპარაკი, იცით, ჩვენ ვეძახით სოციალურ პროექტებს. ანუ სოციალური პროექტი ნიშნავს იმას, რომ მათი ოჯახის საჭიროებების მინიმალურ დაკმაყოფილებაზე ლაპარაკი და არ არის ლაპარაკი რაღაცი დიდ სერიოზულ ბიზნესზე, თუმცა საშუალო ბიზნესზე, რომელიც რა თქმა უნდა 4000 ლარი ამისთვის არ არის საკმარისი. მაგრამ ფაქტიურად ეს არის იმიგრანტებისათვის, სოციალურად უფრო გაჭიროებული მიგრანტებისათვის, რომ მადლობა ღმერთს, რომ არის მიგრანტების კატეგორია, რომელიც თავის ეკონომიკურ მდგომარეობას იუმჯობესებენ და ასეთებიც ბრუნდებიან საქართველოში. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ძალიან ბევრი საქმე, ბევრი სიკეთე მოაქვთ მათი ოჯახებისათვის ამ პატარა დახმარებასაც. ანუ ეს არის ასე ვთქვათ მცირე დახმარებები, მაგრამ იმისთვის, რომ შემდგომ მათ რაღაცნაირად შეძლონ იარსებონ, ეს არსებობა და ადვილი რეინტეგრაცია საზოგადოებაში, იმიტომ რომ 10 წელი რომ მოწყდები შენ საზოგადოებას, აღარ იცი რაკნას ად მიხვიდე, მინდა გასაქვეს, არავის აღარ ახსოვხარ, ეს პატარა სტარტაპი თუ შეიძლება ასე ვთქვას, შემდგომ რომ გააგრძელოს თავისი საქმე. რის შემდეგ იღებენ ამა თუ იმ
მიმართულებაში უკვე მიგრანტები ფინანსურ მხარდაჭერას ქალბატონოცირა. რის მიხედვით ნაწილდება თანხა მიგრანტებზე? ანუ რა გაქვთ რაიმე კომისია, რომელიც დაუშვათ ამოწმებს თუ აი ეს? იცით რა არის, როდესაც თვითონ საგრანტო განაცხადს ვამზადებდით, იქ რა თქმა უნდა სამინისტროს თვითონ აქვს ჩადებული კრიტერიუმებიც, თვითონ აქვს ჩადებული განაწილებული, რა თქმა უნდა, თანხა დაუშვათ სოციალურ პროექტებზე, რამდენი თანხა და რამდენი მიგრანტზე უნდა გაიწეროს. თუმცა იქ შესაძლებელია ახლა ზოგმა მოითხოვოს ნაკლები და მეტი თანხა სხვაზე გააჩნია, რა წინადადება იქნება, რა იდეა იქნება. და ამის და მიხედვით, რა თქმა უნდა, ჩვენ პირველი ყველაზე მთავარი ჩვენი მუშაობის აუცილებელი არის პირველი ინტერვიუ, რომელსაც ძალიან სერიოზული უნარჩვევები ჭირდება. ვისთან გადის პირველი ინტერვიუ? ინტერვიუს გადის ბენეფიციარი, გადის ინტერვიუს იმ მუშაკთან, რომელიც უშუალოდ ბაზაზე მუშაობს და ეს ბაზები შექმნილი არის სამინისტროში, რა თქმა უნდა, და არის უნიკალური. და ვიცი მნიშვნელობთ, რომ ყველა ინფორმაცია შეიცავს, რაც შეიძლება, რომ შეიძლებოდეს მიგრანტთან დაკავშირებს და ცალკე არის კიდევ მისი საჭიროებები. ანუ დაახლოებით ხანდახან ჩვენი ინტერვიუები საათნახევარ 2 საათსაც კი მოიცავს ხოლმე. რა თქმა უნდა, ეს ამას აკეთებს როგორც ბაზის წარმომადგენელი, ასევე ბიზნეს კონსულტანტი. როდესაც ბენეფიციარი თავის საჭიროებებს დაასახელებს, რომ დაუშვათ მე ავადვარ და მე საჭიროება სამედიცინო დახმარება, მას მოაქვს მე ფორმა ასე აუცილებლად, რომ ჩვენ ნახოთ. ყველა საკითხი გადის კომისიის სხდომას? ყველა მიმართულებით დახმარების მოთხოვნა უნდა გაიაროს კომისია თუ სხვადასხვა მიმართულებებში სხვაგვარად? სხვადასხვა მიმართულებებში სხვაგვარად ხდება, იმიტომ რომ კომისიას პირველ რიგში ახლა სამედიცინო დახმარება ფორმას არ მისცემენ, თუ ნამდვილად არ არის ის დიაგნოზები. მაგრამ თუ ფორმა არის, უკვე იმას გულისხმობს, რომ მას რეალურად ჭირდება დახმარება. რა თქმა უნდა, ახლა ჩვეულებრივ ისეთი როგორ თქვა, არა სიცოცხლისათვის საჭირო დაავადებებისაც შეიძლება ფორმაში არ ჩაიწეროს ეს, ხო? და მეორე, რა თქმა უნდა, ასევე ფსიქოლოგიის დახმარება. ჩვენ ასე გავაკეთეთ, რომ პირველად ფსიქოლოგიური კონსულტაცია, თუ ის მოითხოვს, რომ მე საჭიროება ფსიქოლოგიური კონსულტაცია და სხვათა შორის ძალიან დავეხმარეთ ჩვენ ამით, იმიტომ რომ რამდენიმე ჩვენი ბენეფიციარი ფაქტურად შრომის უნარიან ადამიანად გადაიქცა. ეს იყო ჩვენთვის ძალიან მისასალმე. მე ფსიქოლოგიური ტრავმით ბრუნდებიან? ფსიქოლოგიური ტრავმით ბრუნდებიან? ამ ფსიქოლოგიურ ტრავმას? არა, იქიდან ბრუნდებიან. იცით როგორები ბრუნდებიან? თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რომ ადამიანები, რატომ იმიტომ რომ იქ გარემოში მუშაობენ, რა თქმა უნდა, არალეგალია ის იმალება, ის იმალება გარბის, ემალება პოლიციას, დამსაქმებელი აფთხილებს, რომ მას მეოთხე თუ მეხუთე ხელფასს აძლევს, იმიტომ რომ ის არალეგალია. სტრესი არის მუდმივი, იმიტომ ძალიან ბევრი მე მყავს ბენეფიციარი, რომელსაც რაღაცა ბაზა შეიქმნა, მატერიალური ბაზა, აბსოლუტურად დატოვა ყველაფერი და ჩამოვიდა ცარიელი ჯიბით და ერთი ჩანთას ვერ წამოიღო, თავის ტანსაცმელიც კი ვერ წამოიღო. ჭირდება ფსიქოლოგიური დახმარება? საკმაოდ, საკმაოდ ჭირდება, მაგრამ ჯერჯერობით ერიდები, ებერიდებიან და შვიდმა ბენეფიციარმა გამოთქვა და ჩვენ ძალიან ხოლოდ დიახ, ზოგი უკადრისობს ჯერჯერობით, ალბათ ის ცნობიერებაც რომ ამაღლდეს თავისე, ზოგი ხვდება ამ უკადრისობს ფსიქიატრიულს და ფსიქოლოგიულს ვერ არჩევენ, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს არის სერიოზული ფსიქოლოგიური ტრავმა მიღებული. ბავშვებიც კი მოდიან, ბავშვებიც კი მოყავთ, რომლებიც იქ არიან დაბადებულები, იქ სწავლობენ სკოლაში და უცბად ხდება, არალეგალები კი არიან, მაგრამ სკოლა არ ეუბნება უარს იქ სწავლაზე, იქ ცოტა სხვა კანონებია ევროპის ქვეყნებში განსაკუთრებით, ისინი მაინც სწავლობენ სკოლაში და უცბად ეს ბავშვი აღმოჩნდება სხვა სამყაროში, როცა იმ ენაზე გაზრდილი არის იქ დაბადებული და უცბად ჩამოდის და უკვე ქართულ გარემოში ხვდება და ენა ხელახლა უნდა ისწავლოს, ასეთებიც არიან. ბავშვებსაც უჭირთ ეს ადაპტაციის პროცესი, დია ახალ გარემოში. მე ვფიქრობ, რომ ამ პროგრამაში ისე კარგად არის გაწერილი, ალბათ ამ პროგრამის შედგენაზე ძალიან კვალიფიციური სპეციალისტები მუშაობენ, რომ ყველა სფეროს მოიცავს ფაქტიურად, რომ მიგრანტს ისეთი წელი, რომელიც არის მისთვის ყველაზე მძიმეა პირველი წელი. ახლა მე ბოდიში ამას რომ ვადარებ, უბრალოდ ჩვენ იმასიც ჰქონდა გამოცდილება, როგორც ციხიდან გამოსული ადამიანისათვის ეს ერთი წელი სანამ საზოგადოება შეეგუება, რომ ფაქტიურად მოწყვეტილი იყო იმ გარემო. ორივე ამ შემთხვევაში ახალია გარემო და ასე რომ ფსიქოლოგი როდესაც კონსულტაციაზე გაატარებს, ის უკვე მეორე ნიშნავს რამდენად, რამდენ სეანსში, შეიძლება 2 სეანსში მოხდეს მისი ეს რეაბილიტაცია, შეიძლება 10 სეანსი დაჭირდეს. დიახ, რა შეიძლება სამედიცინო დახმარებებს ქალბატონო ცირა, ძირითადად რამდენად შეიძლება ძლება რომ დაეხმაროს ეს პროგრამა მოკლედ ბენეფიციარს, იმიტომ რომ შესაძლოა სამედიცინო დახმარება საკმაოდ ზურად ღირებულიც დაჭირდეს, ხო? აი რომ აგვიხსნათ რამდენად ბევრს ჭირდება და სადამდე წვდება პროგრამის ბიუჯეტი. ბიუჯეტი რა თქმა უნდა ყოფნის სხვათა შორის ჩვენ რაღაც არასაკმარის უღმარესობა არ გვიგზნია, იმიტომ რომ ერთი ბენეფიციარი შეიძლება 1000 ლარის ფარგლებში
დაფინანსდეს, რომელიც შედის გამოკვლევების და აბსოლუტურად ყოფნის საქართველოში. ეხლა მე არ ვამბობ რაღაცის მძიმე დაავადებებზე, მით უმეტესაც ჰეპატიტის პროგრამას და გარკვეული სიმსივნური მკურნალობის პროგრამას უფასო არის და ამიტომ გარჭირდება იმ თანხის გადახდა აბსოლუტურად ყოფნის თუნდაც ტომოგრაფიულ გამოკვლევაში, მედიკამენტებში. ჩვენ ამის უკმარისობა არ გვიგწნია. Да ძალიან 400 ლარი როგორი გადასახდელია, როცა ტომოგრაფიულ გამოკვლევას გადიხარ რა. Да ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს ძალიან აუცილებელი იყო და ძალიან ბევრს დავეხმარეთ ამით. ეხლა ძალიან ბენეფიციარი, რომ ჩვენს მიერ ნაყიდ მედიკამენტებზე არსებობენ. იმიტომ თუ არ მიიღეს ის მედიკამენტები, შეიძლება ადამიანი დაიღუპოს. Да, ну თქვენ დაეხმარებით მათ ერთი წლის განმავლობაში, ხომ, როგორც პროგრამის დასაწყისში. 10 თვიანი იყო ეს პროგრამა, იყო 10 თვიანი, მაგრამ მე შემიძლია ასევე ჩემ თავსაც მიულოცო და ჩემ კოლექტივსაც, რომ ჩვენ უკვე ვაგრძელებთ ახალი პროექტის მოვიგეთ. შესაძლებელია ალბათ ერთ თვეში უკვე დავიწყოთ და ასე რომ უკვე შეგვიძლია გავაგრძელოთ და ახალი მიგრანტებიც მიიღოთ. ასე ვკითხავთ, ასე ვთქვათ, გაგრძელებული პროგრამის და პროექტის შესახებ, თუმცა მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილოთ იმაზე, რომ გარდა სამედიცინო და ფსიქოლოგიური დახმარებისა, თქვენ ასევე მათ ეხმარებით სოციალურადაც, სოციალური პროგრამა, როგორც ასე ასეა, წერილი პროექტები და ასევე გაქვთ ბიზნეს პროექტი. რომ აგვიხსნათ, რას გულისხმობს სოციალური პროექტი და რას გულისხმობს ბიზნეს პროექტი, იმიტომ რომ ფაქტობრივად ორივე მოიცავს ფინანსურ დახმარებას ამ შემთხვევაში და ალბათ უმრავლესობას მიგრანტებისა სწორედ ფინანსური პრობლემა აქვს, ალბათ გაგვიჭირდება ნახოთ ესეთი მიგრანტი, რომელსაც ამიმართულებით რა. მაგრამ ეს ახლა მე პატარა კორექტირება შევიტან, ბიზნეს პროექტებს ვეძახით სწორედ სოციალურს, იმიტომ რომ აქ პატარა ბიზნესისთვის ანუ ორივე არ არის, აქ ორივეზე არა საუბარი, ეს იგივეა ფაქტიურად, მაგრამ სოციალურ სიმტომებს ეძახით, რომ შესაძლებელია ოჯახს ერთის რო ხა უყიდო და უბრალოდ ბავშვებს რო ზედაალევნოს, იმიტომ რომ არიან ძალიან გაჭირებული მიგრანტები. ამაზე ალაპარაკი, რომ ოჯახი იმ ერთი წლის განმავლობაში სანამ რაღაცას გამოძებნის კიდე დამატებით დასაქმებას თუ ამდენ ოჯახი გადაარჩინოს თავშოთ ჩიმჩილისაგან, ხო? დიახ, ვიდრე გავაგრძელებდეთ საუბარს, ჩვენ ვესაუბრეთ, შევხვდით იმ მიგრანტებს, რომელსაც თქვენი ორგანიზაცია უწევს დახმარებას, მათ ლუბა გიორგაძე შეხვდა ეს უბრა და ვნახოთ რასაც ხადებენ ისინი, რითი დაეხმარა მათ მოკლედ თქვენი ორგანიზაცია და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. გიორგი კაპანაძე 4 წელზე მეტი კვიპროსში ცხოვრობდა. იქ თავს ავტომობილების შეკეთებით ირჩენდა და როგორც თავად ამბობს, კარგი შემოსავალიც ჰქონდა. თუმცა მოულოდნელად საქართველოსში დაბრუნება მოუხდა. საბერძნეთიდან დეპორტაციით გამოუშვეს, ისე რომ თან ვერაფრის წამოღება შეძლო. ყოფებოდი კვიპროსში 5 წელი. ჩამოვედი 5 წლის მერე ახალციხეში. ჩამოვედი ძალიან როგორ გითხრათ. ყველაფრის გარეშე. საერთოდ დამატეპორტეზე ისე წამოვედი. ჩამოვედი, სამუშაო არ მქონდა, არაფერი არ მქონდა საშუალება. მიგრანტმა ავტომობილების შეკეთება საქართველოშიც დაიწყო. მას ამაში ასოციაცია ტოლერანტი დაეხმარა. სახელოსნოსთვის ხელსაწყოები უყიდა და ნაქირავები ფართის ხარჯებით დაუფარა. მივაკითხე ახალციხის ასოციაციის ტოლერანც და ამიციეს დახმარება. ამიციეს დახმარება მისი საშუალებით აგერ შევიძინა დღეს იარაღები, მაგ საშუალებით ისე ოჯახის ვარჩინო. და დღესდღეობით შემიძლია რომ აი მუშაო ჩაოლებროდ მაგს, ყავს კლიენტებს, ყავს ჩემი კლიენტებს, ყავს მაგ საშუალებო რომ რაღაც შევიძინო, რაღაცას მივახციო. საბერძნეთში არალეგალურად ცხოვრების გამო ერთი წლის წინ ქვეყანა დაატოვებინეს ციური ავალიშვილსაც. ახლა იგი სოფელ მინაძეში ცხოვრობს და თავს ასოციაცია ტოლერანტის მიერ ნაყიდი საქონლით ირჩენს. გარდა ფინანსური დახმარებისა, მიგრანტებმა ტოლერანტის საშუალებით ფსიქოლოგიური კონსულტაციების მიღებაც შეძლეს. ნუ ფსიქიკურად ძალიან განვითარდა. ჰქონდა გულის პრობლემები. მივაკითხე ასოციაცია ტოლერანც, სადაც გამიწიეს ყველანაირი დახმარება. ექიმის იყო, ფსიქოლოგიური მკურნალობა იყო თუ წამლებით დახმარება. და ყველაზე უფრო დიდი დახმარება იყო, რომ შემიძინეს საქონელი, რომელიც მაქვს არსებო წყარო. მიგრანტებისთვის სარეინტეგრაციო პროგრამას ლტოლვილთა და განსახლების სამინისტრო აფინანსებს. პროექტ სამცხე-ჯავახეთსა და შიდა ქართლში ტოლერანტი ახორციელებს. ამ დროისათვის პროგრამა ორივე რეგიონში დახმარებას 60-მდე მიგრანტს უწევს. Про
როგორც მოვისმინეთ, ორივე მიგრანტმა შეძლო გარკვეულ ფინანსურ პრობლემებს გამკლავებოდა, სწორედ სახელმწიფოსა და ასოციაცია ტოლერანტის მხარდაჭერით. ხალხმა ცირამდა რამდენი ბიზნეს პროექტი და რამდენი სოციალური პროექტი განხორციელდა ამ ხნის განმავლობაში? ჩვენ ამ ხნის განმავლობაში გავეცით დაახლოებით 67200 ლარი. და დაახლოებით 25 ოჯახი თუ შეიძლება ეთქოს გავახარეთ. თქვენ უნდა წარმოიდგინეთ, რა საინტერესო იდეები მოაქვთ კონკურსის წინ. ჩვენ გვაქვს შექმნილი კომისია, რომელიც აბსოლუტურად ნეიტრალური ნუიტყვენ წევრები არიან, მოწეული გვაქვს კვალიფიციური სპეციალისტები, ეკონომისტები, სოფლისმეურნეო სპეციალისტები. ჩვენი არასამთავრობო წევრები ძირითადად მაგალითად გვყავს სრული პროფესორი უნივერსიტეტის მოწეული გალბატონი თინა გელაშვილი, გვყავს ყოფილი მერსიქორის თანამშრომლები, რომლებიც ასევე ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სოფლის მეურნეობის სპეციალისტები. ჩვენი რა თქმა უნდა ტოლერანტის ერთი წარმოადგენელი, ბიზნეს კონსულტანტი, რომელიც წარმოადგენს ამ პროექტებს. აცით აკრანაირი პრინციპია, როდესაც მათ შემოაქვთ იდეები, ისინი ხო გადიან ბიზნეს კონსულტაციებს, რომ განაცხადია და განაცხადი უნდა შეაქვს. ბიზნეს კონსულტაციების გაწევასაც თქვენ უზრუნველყოფთ? ჩვენ უზრუნველყოფთ. ყავს ბიზნეს კონსულტანტი, რომელიც ერთჯერ კი რა 10 და 15 წელი ხან ტელეფონით უწევს კონსულტაციებს, რა ვიცი, შუაღამისასაც კი ურეკავენ. ჩვენ არაფერს, რა თქმა უნდა, ყველაფრის საშუალებას ვაძლევთ, რომ არ მოგვერიდონ დასვენების დღეებშიც კი. შემდეგ უკვე თვითონ ტოლთა და განსახლების სამინისტროს წარმოადგენლებს, რა თქმა უნდა, ჩვენი ხელმძღვანელები, პროექტის ხელმძღვანელები ინც არის, ისინი ჩამოდიან და ერთად ერთობლივად ძალიან ისეთი შეფასების კრიტერიუმები არის, ვიხილავთ საკმაოდ ესეთი ხანგრძლივი და ძალიან ესეთი სხდომები იმართება ხოლმე, რომ არავინ არ დავაზარალოთ, იყოს სამართლიანი განაწილება, საინტერესო იდეები დაფინანსდეს. თქოს, რომ ძალიან საინტერესო იდეები გვაქვს და თან გრძელვადიანი შედეგებით რო იყოს, აი მაგალითად გვაქვს საოჯახო სასტუმროები სურამში, რომელიც ვიცით, რომ ეს მინდოდა მეკითხა, ძირითადად რა მიმართულებით ცდილობენ თავიანთი საქმიანობის წამოწყებას ბენეფიციერები? ქალბატონო, ეს არის რაღაცა არაერთჯერადი, არამედ მრავალჯერადი რომ იყოს. აი ეს მინდოდა მეკითხა, ანუ დავუშვათ ბორჯომში არის სასტუმროების საოჯახო სასტუმროები და ახალციხეში, ან დავუშვათ იგივე ქართლში რა მიმართულებით ხდება. კი, ჩვენ გვაქვს ერთი კაფეს აღჭურულობა დავაფინანსეთ, რომ სადაც ეს ახალგაზრდა ვაჟი, რომელიც იქაც აკეთებდა პიშკებს, რომ ეძახია რაღაც გარკვეული ფუნთუშებივით არის, ძალიან ესეთი პოპულარული არის სკოლის მოსწავლეებში და განსაკუთრებით სკოლის სეზონზე, მისთვის არ ახალგაზრდები ხშირად სტუმრობენ. და უყვედა ძვირადღირებული დანადგარი 4000 ლარის ფარგლებში, რომელიც გამართა ადამიანმა კაფე და მშვენივრად მუშაობს კასპში. ანუ იქ დაწყებული საქმიანობა გააგრძელა. აი ეს არის ძალიან საინტერესო. სიუჟეტის ერთ-ერთი გმირი ყובה. აი ძალიან ბევრია, რომ იქ რაღაცები რომ ისწავლეს ახლა, თლაც ნუ ვიტყვით იმას, რომ ხალ ძალიან კი სასოდა მდგომარეობაში იყვნენ, მაგრამ ბევრმა ახალი უნარჩვები შეიძინა, გადაემზადა ბევრი. და ის გამო გააგრძელა მერე საქართველოსში და აგერ არის მაგალითი, რაც თქვენ ბრძანეთ, ხო, ვინც ვერაფერი მოიფიქრა და სოფელშია, და უშოთ იმას საქონელი უღირს უფრო მეტად, რომ იყიდოს. ჩვენ გვაქვს მაგალითად თევზების ბიზნესი დაიწყო ერთ-ერთ მასპინძის წარმოადგენლო, რომ ჯერ არ გვიყიდიან, რომ ყინვები იყო და ჯერ გუბურაში ვერ გაუშვებს და აგერ დღე-დღესე უკვე ვიყიდით ჩვენ და მას განსაკუთრებულად განსხვავებული ბიზნესი მოინდობა, იმიტომ რომ კალმახი მაგალითად ძალიან გავრცელებულია სამცხე-ჯავახეთში, მაგრამ მას სხვა ჯიშის თევზი უნდა შემოიყვანოს, რომ კონკურენციას გაუძლოს. ანუ ჩვენ იმასაც ვასწავლით მე როგორ მარტო ბიზნესი, როდესაც ჩვენ უკვე ვაფინანსებთ, ვიწევთ მათ ტრენინგზე და ვასწავლეთ უკვე როგორ მართონ ბიზნესი. დიახ, რა შეეხება უკვე განხორციელებული პროგრამების კონტროლს, ვინ ახორციელებს ამ კონტროლს? აქაც ჩვენ გვაქვს მონიტორინგის ჯგუფი, რა თქმა უნდა, მონიტორინგის ჯგუფი გვაქვს და ჩვენ პროექტების დაფინანსებიდან ერთი წლის განმავლობაში კიდე უწევთ მონიტორინგს. რა თქმა უნდა, და ხელშეკრულებაშიც არის ეს ჩადებული თითოეულ მათგანთან, როდესაც ხელშეკრულებას ვაფორმებთ, რომ და გადაეცეს მათ, ჩვენ ფულს არ ვაძლევთ, ჩვენ ყიდულობთ ყველაფერს, რაც მათ ჭირდება და გადავცემთ. იქ მიღება ჩავარებს ყველა საბუთებით, გაფორმებით და ასევე მაღაზიაში ვრიცხავთ, თუ ეს მაღაზიაში უნდა შეიძინონ, თუ არა კერძო პირისაგან. და ასე რომ ერთი წელი მათ იციან, რომ ეს მონიტორინგი იქნება, გრძელვადიანი შედეგიც უნდა გქონდეთ მათ, რა თქმა უნდა. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არ შეგხვედრია რაღაც რაიმე ისეთი გაუცება ან წინააღმდეგობა, რომ რატომ ერთი წელი. თვითონ გეგმავენ, რომ ეს უნდა იყოს გრძელვადიანი შემოსავალი.
შეიძლება მე არ თქვა ცდილობენ ისეთი იდეა კი ერთჯერადი არ იქნება და რაღაცა ჩვენ გამოცდილება კი ჩვენ ასეთი გრანტების გაცემის გამოცდილება ადრე კი ქონდა მაგრამ მე გამაოცა ადამიანების მოხერხებულობა როგორც ჩანს მათ შეიძინეს იმ საზღვარგარეთ ყოფნის დროს რომ ზუსტად განსაზღვრეს რა შეიძლება და მათთვის შემოსავალი ყოფილიყო ერთ-ერთი სურამში მაგალითად დავაფინანსეთ კარუსელის მატარებელი უნდა შეიძინოს და ძალიან კარგად გათვალა რომ მთელი ზაფხული სურამი არის ავსე თბილისელი და სხვა ქალაქებიდან ჩამსული დამშვენებლები და ბავშვისთვის რა არის კარგი თუ არა ის კარუსელი და სიამოვნებით დავაფინანსებდით იმიტომ რომ ვიცით რომ მას უკვე ექნება შემოსავალი დიახ როგორ იგებენ ბენეფიციარები ამ ანუ ზოგადად მიგრანტები ვიდრე ისინი ბენეფიციარები გახდებიან თქვენი როგორ იგებენ თქვენი პროგრამის შესახებთავები მე ვიტყვი რომ საინფორმაციო ზრუ ყოფას ძალიან კარგად წავიდა თავიდანვე იმიტომ რომ სახელმწიფო ზრუნველყოფს არსებობს აგრეთვე ჯერჯერობით პარალელურ რეჟიმში ერთად მუშაობდნენ ეხლა უკვე დამოუკიდებლად გააგრძელებს ამის რომ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციას ერთად მაინც იმ ძალიან დიდი გამოცდილება აქვს მიგრანტთა დახმარების საკითხებში და ისიც რა თქმა უნდა იყო ჩართული ამ საქმეში. ძალიან ბევრმა უკვე ჩამოსვლის წინ იცოდა, რომ ეს პროგრამები არსებობდა საქართველოში. ეს არის ძალიან კარგი და გვაკითხავდნენ. რა თქმა უნდა არსებობს ცხელი ხაზი, შეუძლიათ მათ დარეკონ. ეს ბუკლეტების სახით რიგდება ყველგან, ყველა ქვეყანაში, საზღვრებზე და ეს უკვე მათ ძალიან ბევრმა იცის. რა თქმა უნდა ასევე ჩვენს მიერ გავრცელებული ინფორმაციებით, პრეზენტაციებით და არ არის პრობლემა. მე ვხედავ, რომ ისინი მომზადებულები მოდიან. არა მარტო ისიც ან მათ რომ დახმარებას უწევენ. სახეებიც კი იციან უკვე სახეობები რა როგორ დახმარება შეგვიძლია თანხებიც კი იციან. ანუ პროგრამის შესახებ უკვე კარგად არის. კი, კარგად არიან ინფორმირებულები და ჩვენ ახლა სხვას რომ მეთქვა შეიძლება არ დამეჯერებინავით 2 წლის წინ, მაგრამ მართლა გასაოცარია რომ ძალიან კარგად მუშაობს ინფორმაცია. როგორია მათი რეგისტრაციის სტატისტიკა? ქალბატონო ცირა, ანუ როცა პროექტი დაიწყეთ, მაშინ უფრო მეტი გაკითხავდათ? აი ახლა როცა დასრულდა პროექტი დასრულებამდე ძალიან საინტერესო დინამიკა არის. როგორ ვითარდება ეს დინამიკა? ჩვენ ახლა რო დავამთავრებთ უკვე მარტის ბოლოს საერთოდ თავდება, მაგრამ შეიძლება კიდევ შემოგვემატონ ბენეფიციარები და ძალიან გვინდოდა რაღაც დინამიკა გვეჩვენებინა, დიაგრამა გაგვეკეთებინა და აღმოვაჩინოთ საოცარი რამ, რომ რაც ეს ვიზელარი ლიბერალიზაციის საკითხს უფრო მიუახლოვდით და უკვე გამოცხადა რომ უკვე საქართველოს სწორედ მარტის ბოლოდან უკვე შეძლებს საქართველოს მოსახლეობა ევროპაში უვიზოთ მიმოსვლას და ასე შემდეგ. რასთან არის ეს დაკავშირებული? ვერ გეტყვით. შესაძლებელია იქ სტატუსიც იცვლება საქართველოს მოქალაქეების, ძალიან გახშირდა მომართვიანობა. მე ვერ წარმომედგინა რომ ერთ კვირაში 7 კაცი მოვიდოდა, ანუ გამოს დღეში ერთი ბენეფიციარი მოდის დასარეგისტრირებლად. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ იმ შემთხვევაში თუ გაგრძელდება და თქვენ უკვე ახსენეთ რომ გრძელდება პროექტი, აი ამის გამო კიდევ უფრო გაიზრდება თქვენი ბენეფიციარი? მომართვიანობა გაიზრდება, ნამდვილად გაიზრდება მომართვიანობა. რა ვიცი, მე ფიქრობ ამ პროგნოზის საფუძველზე ახალი პროექტი მოკლედ რის იმედს გაძლევთ, იმიტომ რომ თქვენ ფიქრობთ რომ ბენეფიციარების რაოდენობა გაიზრდება და ანუ როგორ ფიქრობთ მოკლედ მეტის გაკეთების საშუალებას თუ გაძლევთ პროექტი, რომელიც უნდა გაგრძელდეს? კი, ფაქტიურად დიდი სხვაობა არ არის. ეს თანხა გაზრდილი აქ ან პროგრამების ან დახმარებების რაოდენობა, რომ გითხრათ უკვე მომავალი პროექტის შესახებ. სამწუხაროდ არა, რა თქმა უნდა, დიდი განსხვავება არ არის გასულ წელთან შედარებით, ოდნავ შემცირებულია ეს, რა თქმა უნდა, არ არის. არც დავუშვათ ტოლერანტის, არც ამინისტროს ბრალი, ეს ზოგადად ეკონომიკური მდგომარეობის ბრალი ქვეყანაში, მაგრამ ახლა რო ვთქვა რომ ძალიან დიდი განსხვავება თანხობრივად არ უნდა იყოს, ყოველ შემთხვევაში ამ მომავალი თანხების ფარგლებში კიდევ შეძლებთ არ დაახლოებით სადღაც ვათოეთ 50 მიგრანტის დახმარებასაც კი, მაგრამ აქ ხომ არ არის დავუშვათ თუ ავიღებთ სოციალურ ბიზნესზე, ყველა სხვა არ უნდა. ჩვენ შეიძლება დავარეგისტრირეთ 50-60-მდე ადამიანი, ხო? იმიტომ რომ ახლა გუშინას დავარეგისტრირეთ უკვე ახალი, ყოველ დღე იზრდება ციფრი. მაგრამ 60-ვეს არ უნდა სოციალური ბიზნესი, მაგრამ ყველაზე კარგი რაც არის, რომ იქიდან ვთავაზობთ ბევრ რამეს. ჩვენ თვითონ ვთავაზობთ. 11 კაცი ჩვენ უკვე დავარეგისტრირეთ ვოლკნეტზე. ეს არის დასაქმების საიტი, რომელიც აქვს სოციალური და ჯანდაცვის სამინისტროს და ორი მათგანი დასაქმდა. იმიტომ რომ მათი პროფესიონალიზმი იმდენად მისაღები იყო რომ დაურეკეს და მათ შესთავაზეს სამსახურები. ამასაც აქვს მნიშვნელობა. ჩვენ კი გეოდას პროფესიული გადამზადება ვისაც უნდა, ესეც შეიძლება მიაკითხონ კოლეჯებს, ზია კოლეჯებს.
რა უნდა საინფორმაციო მომსახურება პირველ რიგში და ჩვენ დამავისთა მე თქვა რომ ამ პროგრამაში იყო იურიდიული მომსახურებაც მაგრამ ჩვენი არ იყო ეს არ გაგვიმახვილებია ყურადღება იმიტომ რომ ეს ჩვენი დავალება თუ შეიძლება ბჭყალებში არ იყო მაგრამ ერთ-ერთმა კარგმა ორგანიზაციამ რომელიც თბილისში არის ახალგაზრდა ადვოკატთა ასოციაცია რომელმაც მოიგო ეს ასეთივე გრანტი ოღონდ მხოლოდ იურიდიულ მომსახურებაზე თუ კი რამე ჭირდებოდათ ამ ბენეფიციებს ვამისამართებდით მათთან და ასეთი ბენეფიციერების დაახლოებით 7 8 დიდი მადლობა რომ შევაჯამოთ გარკვეულწილად ქალბატონო ცირა რა მნიშვნელობა აქვს ამ პროგრამის განხორციელებას მოკლედ ეს პროგრამა მე ვფიქრობ რომ მართლა დროული იყო რომ სახელმწიფო მოკიდა ხელი ამ პროგრამის განხორციელებას სიმართლე გითხრათ იმიტომ რომ სახელმწიფოს ხედვაც რა თქმა უნდა ფინანსებიც და ასევე როგორ თქვა მათი კომპეტენცია ბევრად მეტია არ შეიძლება ახლა ეს ადრე იყო მიგრაციის ბევრი პროგრამები გამოცხადებული და კერძო არასამთავრობო სექტორები მართავდნენ ხოლმე რაღაც ისე წვეტილა და კუნძულებივით ეს უნდა მოხვედრილიყო ალბათ ერთი კუდის ქვეშ მე კარგი გაგებით ვამობ ეს იმიტომ რომ ბერკედები აქვს სახელმწიფოს მათ სხვა სხვა პრობლემებიც აქვს ხოლმე ხანდახან იქ საზღვართან დაკავშირებთ ჩვენ შეგვიძლია უკვე მიმართოთ ოფიციალურ სამინისტროს რომ დაეხმარონ მათ ხო ხანდახან ორგვარი ბენეფიციარები წყავდა იცით ტოლვილიც რო არის და სამაჩაბლოდან და პლუს დევნის რომანის მიგრანტიც რომ არის ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ ამ პროგრამის გამო ის იმ ადამიანს ვინც მოკლედ არის სხვა ქვეყანაში იქ აქვს გარკვეული პრობლემები რამდენად შეიძლება გახდეს ეს პროგრამა იმის აიმისოთ მოტივატორი რომ რაღაცნაირად დაბრუნდეს ქვეყანაში ამ დახმარების აი ეს არის სწორედ ამაზეა ლაპარაკი რომ მათ როცა იციან ეს ბევრ შემთხვევაში ისინი შესაძლებელია მეცელოდებიან ამას ახლა ვერ უარყოფ რომ ჩამოვლენ აქ და რაღაცა დახვდებათ ოქროს მთები, მაგრამ ეს მიზერული რაც არის, ესეც მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუმცა მოდით გულახდილად ვთქვათ, რომ თუ ვინც არის კარგად და ვინც უკვე შესაძლებლო არალეგალობის მერე ლეგალური მოიპოვა სტატუსი, ძალიან ბევრი არ ბრუნდება სამწუხაროდ. მე მინდოდა ასაკზე გავამახვილებინა ყურადღება, ძალიან საინტერესო არის. თუ 18-დან 30 წლამდე ასაკის ახლა ჩვენს ბენეფიციარებში არის ძალიან ცოტა. დაახლოებით ასაკი წარმოს. დირითადად ესე იგი წარმოს ყველაზე მეტად 35-45 წელი. და მეორე ადგილზე არის 46-60 წელი და მეს ბოლო ადგილზე არის 18-30 წელი და რატომ მე მაინც ფიქრობ ჩემი დასკვნა გავაკეთე რომ ვინც ასწავლებლად მიდის და 18 წლამდე და მერე თუ არალეგალად შევა ისინი მერე ლეგალიზაციას აკეთებენ და არ ბრუნდებიან სამწუხაროდ. საქართველოს ჩებიან უფრო შუა ასაკის ადამიანებია ეს არის და მე კიდევ მინდა აღვნიშნო რომ ძალიან წარმატებული არის ეს პროგრამები და მე მაინც ვისურვებდი რომ მეტი თანხები ჩადებული იყოს სამომავლოდ იმიტომ რომ ჩვენს მიგრანტებს ნამდვილად ჭირდებათ ეს და მე თვითონაც ისე გავძლიერდეთ რომ მიგრანტი აღარ ყავდეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფიქრობ რომ ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ ასოციაცია ტოლერანტი და მისი ეს პატარა გუნდი რომ ჩვენადრე წვლილი შეგვაქვს ამ ადამიანების დახმარების საქმეში იმიტომ რომ მადლობებსაც ხვებულობთ ძალიან ბევრს თუმცა რთულია სამუშაო ძალიან. რა თქმა უნდა, სამუშაო ნამდვილად ბევრი გაქვთ, მე წარმატებებს გისურვებთ უკვე ახალი პროექტის განხორციელებაში. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით საქართველოსში დაბრუნებული მიგრანტების შესახებ და იმ პროგრამის შესახებ, რომელსაც სტოლილთა და განსახლების სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით ასოციაცია ტოლერანტი სამცხე-ჯავახეთსა და ქვემო ქართლში ახორციელებს. გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვიყურეთ და გმადლობთ, რომ გვისმენთ. ნახვამდის.